მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ჩვეულებრივი კლასიკური ტარო რაიდერ-ვეითი. მინდოდა ახლა ჩაფიქრებული მქონდა რომ პირდაპირი ჩართვა განახორციელებინა, მაგრამ ვერაფრით მოკლედ ტექნიკური ხარვეზია YouTube-ზე და არ მომცა საშუალება რომ პირდაპირ ეთერში ჩავთვლიყავი თქვენთან. Პირდაპირ ეთერში თქვენ შეგეძლებოდათ რომ დაგესვათ თითო-თითო შეკითხვა, მაგრამ აი რა უკნა ჩემო მეგობრებო, ვერაფრით მოკლედ ვერ მოვახერხე, ვეწვალე, მაგრამ ვერა. ამიტომ გადავწყვიტე ისევ საჯარო გაშლა ჩამეწერა ვიდეო და ესეთნაირად, ესე იგი, ვისაუბრებ ასეთ თემაზე, თქვენი ახლანდელი ფიქრები. თქვენი ახლანდელი ფიქრები, რომელიც მოსვენებას არ გაძლევთ. ნახოთ, ეს რა ფიქრებია, რას არ მიდის თქვენი ფიქრები, რას უკავშირდება ეს თქვენი ფიქრები, ნახოთ. Რა არის ეს ფიქრები, რას უკავშირდება ეს თქვენი ფიქრები, ნახოთ. Კარგი ფორმატია, მე მგონი, ხო? აი ესეთი ჩვენება კარტების. პირდაპირ მიყურებთ, ხედავთ სქემას. თქვენი ფიქრები მაინტერესებს ახლა და ვეკითხებით დაროს. თქვენ ფიქრობთ, ნახეთ, ძალიან ცუდი ფიქრები გაქვთ, ჩემო მეგობრებო. Ძალიან ცუდი ფიქრები გაწოხებთ თქვენ, ძალიან პესიმისტური ფიქრები, რომ ყველაფერი მთავრდება, ყველაფერი რაღაცა ბოლოსკენ მიდის. რატომ გაქვთ ესეთი ფიქრები, ესეთი ნოსტალგიური? ეს არის ერთგვარი დემონური ფიქრები, დეპრესიული ფიქრები, ნახეთ. თქვენ ჩანხართ აქ როგორც ქურუმი ქალი, ნახეთ, ქურუმი ქალი, ადამიანი, ქალბატონი, რომელსაც შეუძლია დისტანციურად ადამიანების მართვა, აგრეთვე თავისი გრძნობების მართვაც, მაგრამ ნუ აი ეს ქურუმი ქალებიც და ქურუმი ადამიანებიც იჭედებიან ხოლმე საკუთარ თავთან, მათაც ჭირდებათ მხარდაჭერა, მათაც ჭირდებათ მოფერება და მათაც ჭირდებათ, ასე ვთქვათ, დარი, მოფერება, დარიგება, შეგონება, არჩევა და ასე შემდეგ. ადამიანი რკინის ხომ არ არის ბოლოს და ბოლოს, ხო? ჩვენს ვიღლებით, ჩემო მეგობრებო, სხვების რჩევებში ზოგჯერ ჩვენს გჭირდება ხოლმე რჩევა, დარიგება. აი აქ ნახეთ, არაფერი არ გაქვთ სანერვიულო, თქვენი ფიქრები, თქვენი ნოსტალგია. Minda gaჩვენოთ უბრალოდ, ნახეთ როგორი კარტები ამოდის, თქვენი ფიქრები, თქვენი ახლანდელი განწყობა, ნახეთ როგორია მარტო. წარსულზე გეფიქრებათ, რომ ყველაფერი დამთავრდა და ასე შემდეგ. აი თქვენ ეს ხართ, თქვენ ეს ხართ თქვენი ფიქრებით და რაღაცაზე დარდობთ, რაღაცაზე ნერვიულობთ, რომ დამთავრდა, დასრულდა და ასე შემდეგ. შეიძლება ეს იყოს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით პრობლემები, შეიძლება ეს იყოს პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით პრობლემები, შეიძლება ეს იყოს რაღაცა დასახულ მიზანთან დასახული, ნუ რაღაც თქვენ ჩანაფიქრი, რომ არაფერი არ ეშველება ამ საკითხს და ასე შემდეგ. მოდით ნახოთ, ახლა თქვენი ახლანდელი მდგომარეობა გამოჩნდა ასე. შეიძლება ითქვას, რომ საჭიროა თქვენი ან ფსიქოლოგთან მისვლა, ფსიქოლოგთან ვიზიტი, ან საკუთარ თავს უნდა შემოუწყოთ, რომ ეს დღეებიც გაივლის. მოდით საკუთარ თავს უთხარით, რომ ეს დღეებიც გაივლის, ვინაიდან ცხოვრება არის. ძალიან საინტერესო, სულ ერთნაირად არ არის, ხო, ცხოვრება ერთნაირ სიტუაციაზე, ერთნაირ, ასე ვთქვათ, ერთი პალასა არ არის, ხო? ხან ჩავდივართ, ხან ავდივართ, რაღაცები იცვლება, ისე როგორც მოწმენდილ ცაზე ხანდახან გადმოეფინება ხოლმე ღრუბლები, მერე ისევ გადაიხრებიან ეს ღრუბლები და ასე შემდეგ. ასეა ცხოვრებაც. ამ დროს საკუთარ თავს უნდა უთხრათ, ვხედავ ჩემ თავს და ვხედავ რეალობას, ვხედავ ჩემ თავს, ვხედავ რეალობას და აკონტროლეთ თქვენი ფიქრები. ნახოთ თქვენი, თქვენს ახლანდელ ფიქრებს საით მიყავხართ. ნახოთ, რა შეიძლება მოიტანონ და მოიზიდონ ამ თქვენმა ფიქრებმა. ნახოთ, იქნებ ამის მერე მაინც დააღწიოთ თავი თქვენს, აი ამ ნეგატიურ ფიქრებს. რა შეიძლება მოგიტანოთ აი ამ თქვენმა ფიქრებმა.
სამართლიანობის არკანი ამოვიდა. სამართლიანობის არკანი ამოვიდა. ამოვიდა მაგი და ამოვიდა კამათის, ასე ვთქვათ, შეურიგებელი წინააღმდეგობა რაღაცა ესეთი კარტი ამოვიდა. საკუთარ თავთან გაქვთ ბრძოლები. Საკუთარ თავთან გაქვთ ბრძოლები, რამდენადაც თავი საკუთარ თავი მიგაჩნიათ თქვენ რომ ხართ ძლიერი, ხო? ძლიერი ხართ, ნახეთ ეს ბეჭედი სად გავიკეთე. Ise momțons, ise momțons, roșua tice rogame că te vine, aset, aset forma ce ar gamo cinde boda, da gavi că te am tice. Ho, nahet, nahet rahteva, sa cutar tau se ebrtuit, când hart țilieri pirovneba, e, uda vot țilieri pirovneba, hartat când șed zlept, am probleme bis dați le vas, hutian zetanec, nahet justiția am uita, vaze canon de globa. Canon de blugrast, când schoreba și hteba, ai ehla, am etapse, ho, ძალიან ისეთ კანონზომიერია, რომ თქვენ ბევრ ამეზე დაფიქრდეთ. ბევრ ამეზე დაფიქრდეთ და თქვენ აი გადაფასებებს მოახდენთ, იცით? ნახოთ გადაფასებები. გადაფასებები ნახოთ. გადაფასებები. Გელოდებათ ძალიან დიდი, კარგი, კარგი ამბავი წარმატება გელოდებათ. Da, agretvi AS pirovne bat, monetebis mepe. Monetebis mepe, moget mama ca să-mi dacă și rebit situația și ițule bat, zalian da debit context, context și anut că rom e hoapi croptom, da pe das, ruda da se și emdec, as mama ca si minte ca are etiț amit minte uprozust atava concret, o vine aici amit că în vercred, atumit că în armes miste, amit om că nu da gaciu enotez. Ak chans tkven tskhovrebashi ori pirovneba. An sheileba es situatsia, es situatsia, romelits getsina aghmdegebat, mamakatsi pirovneba, romelmat shegiknat es ragatsa situatsia da gverdit kidev sva mamakatsi, ori mamakatsi. An meore mishnolobita sheileba gavshiprot es es ambavi situatsia, romelits ushlis khels urtiertobashi ai am mamakatsdan. Ესეც შეიძლება რომ გავშიფროთ. Მოდით ახლა ვნახოთ აბა აი ამ მამაკაცთან ურთიერთობაში რომ გიშლით ხელს რაღაცა სიტუაცია. Ვნახოთ ერთი დალაგება ამ ურთიერთობის, ნახოთ. საკურთხეველი ამოვიდა. საკურთხეველი, ანუ ეს ურთიერთობა მოიაზრება როგორც მე მგონი ოჯახის შექმნის წინა პერიოდი. ნახეთ. აი, ესე ამოვიდა. აი, შემობატონებო. ნახეთ. აი, ესე. მოდით ნახოთ ახლა ცალკე შევეკითხოთ ამ პიროვნებას. ამ პიროვნებაზე ცალკე შევეკითხოთ ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ როგორ ჩანს. Ესე იგი, თქვენი ფიქრები როგორ დაიწყო ნახეთ ეს ვიდეო. თქვენი ფიქრები გამოჩნდა, რომ ყველაფერი დასრულდა და ასე შემდეგ და ნერვიულობთ ამ ურთიერთობის დასასრულზე და ასე შემდეგ. Და ნახოთ აბა ერთი ამ პიროვნების ფიქრები და გრძნობები თქვენს მიმართ. Ამ პიროვნების ფიქრები და გრძნობები თქვენს მიმართ. Ეს პიროვნება ჯერ თქვენი მეუღლე არ არის, მაგრამ პერსპექტივაში ჩანს, რომ იქნება თქვენი მეუღლე. Ეხლა ეს ამ პიროვნებასთან თქვენ გაქვთ გრძნობები, ურთიერთობა, თავისუფალ ურთიერთობაში ხართ ძალიან მიმზიდველი მამაკაცი. ძალიან მინდა გითხრათ, რომ აი ბევრი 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 ბედნიერი წუთები გახსოთ მასთან გატარებული, ხო? Და რა თქმა უნდა არც ვერც დათმობთ ამ პიროვნებას და თქვენ იბრძოლებთ ბოლომდე ამ პიროვნებისთვის. Არის პერსპექტივა, რომ ეს პიროვნება გახდეს თქვენი მეუღლე. Კიდევ და კიდევ ვიძახი ამას. Ვნახოთ თქვენი ერთად ყოფნა. გრძნობები, გრძნობები ჩანს ეს ადამიანი გადმოდგავს ნაბიჯს გრძნობების სისავსე. Ფიქრობს და ნერვიულობს ამ ყველაფერზე, მაგრამ მან რა იცის, რომ ტარო მიიცის უკვე და თქვენ გეუნებათ ტარო, რომ თქვენ უნდა იყოთ ერთად. ნახეთ, მისი გრძნობები ჩანს, მისი ნერვიულობა ჩანს, რომ თქვენ გინდათ მას უნდა რომ თქვენთან იყოს. თქვენც გინდათ რომ მასთან იყოს. ნახოთ რა არის
barieri, tkven shoris. Aha, ris is barieri, rats gishkitkhels. Ra ris is barieri, rats gishkitkhels, nakhot. Chemo megobrobo barieri, icit ra, ise tkven tviton kmenit barieris, imito ro ak barieri ar arsebobs. Gatasarevi situația chans, nahet triumfaluri sla. Kholot kargi informatsia amodis tkvens urtiertobas, akavshirebs orives survili, ai es ari mtavari danarcheni khva sva qela zedmetia am urtiertobashi. Qela sitqva aris zedmeti, tkven kindat ertat opna. Morchade gatavda da iknebit kidevats ertat. Ak finansuri ketildgheoba chans, ragatsa gzebit chans, triumfaluri sla, gamarjoba da ase shemdeg. Magram gaitvalisint eti ragatsa, ro moshorni adamianebi qavt. Moshorni adamianebi da adamianebi, romlebits akvirdebian tkvens urtiertobas zalyan itsi tsudi tvalit. Naklebi ilaparaket kho sheileba. Naklebi ilaparaket tkvens samegobroshi, tkvens sadakalogshi, tkvens samdzmakatsoshi, ase vtkvat, imito ro es bednierba tkven gekhebat orives. Orive Orive tkven da mas. Da petnireba sjirdeba moptkhileba. Mopereba. Ghtismadli, rogorc miiget es ambavi ise. Ghtismadli es saidumlo. Romsats moqveba jurisera da sakurtkhveltan tkoma. Ai ese chemo megobrebo, zalyan kargi informatsia movida tkventvis. Sanervilo, nu tu gindat inerviulet, imito ro nerviulobas shemdeg shetsvlis zalyan didi sikharuli. Ai ese gamochda, ai ak. Vizedat rezonirda khla es informatsia mistvis aris es. Da chemo megobrebo, nu nerviulobt, damshvidit, datsqnadit, qvelaperi kargat ikneba. Ai ese. Ეს იყო საჯარო გაშლა ადამიანზე, რომელსაც არასვენებს რაღაცა ცოტა ისეთი უარყოფითი ფიქრები. Და მინდა დავამშვიდო ის, რომ სანერვიულო არაფერი არ აქვს, ვინაიდან ყველაფერი კარგად იქნება და გადაიყრება ეს ღრუბლები და მოიწმინდება თქვენ ცხოვრებაში და გადიხართ ძალიან ისეთ მშვიდობიან პალასაზე. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ ვიდეოს ქვემოთ. Da, like it. Titoli, tkveni moțoneba, umnișnovanesia. Chemtvis, როგორც ამოტივაციო თქვენთვის, როგორც აი ამ შვენიერი ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ გამოხატული ენერგიების და ასე ვთქვათ, მოწონებით რომ გამოხატავთ აი ესე, მოწონებით რომ გამოხატავთ თქვენს აზრს, და like it ვიდეო. Მოკლედ და ვისაც მოგესურვებათ პირდაპირი ჩართვა, პირდაპირი ჩართვა კი არა და საჯარო გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ ამ მესიჯად და ვთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და შეწევნა ქონოდეთ. Mama, vă mulțumesc pentru vizionare.